მინდა თითოეულ თქვენ თაგანს, როგორც ჩვენი ქვეყნის საამაყო შვილებს. დიდი მადლობა გითხრათ, დიდი მადლობა უთხრა თავდაცვის ძალების მეთაურს, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ქართული თავდაცვის ძალები ყოფილიყო ნატო სტანდარტების შესაბამისი. მისი მაგალითით, თითოეული თქვენთაგანის მაგალითით, ჩვენ ვართ საერთაშორისო აღიარებული და ჩვენ ერთობლივად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ სწორედ ამ აღიარების ხაზგასმა მომხდარიყო 31 აგვისტოს საქართველოში, როდესაც პირველი ოცეული კოსოვოში გაემგზავრა საერთაშორისო მისიის შესასრულებლად. და თითოეული თქვენთაგანის დამსახურება ის, რომ გვაქვს მსოფლიოში მშვიდობა, არის უსაფრთხოება უზრუნველყოფილი. ყველას მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე, გისურვოთ წარმატება. დღევანდელი დღე არის მშვიდობის უყოფელი სამხედროების დღე და განსაკუთრებულად აღინიშნა ეს დღე, რადგან ამ დღემ ხაზი გაუსვა თითოეული თქვენთაგანის პატივისცემას, დამსახურებას ქვეყნისა და ერის წინაშე.